მოგესალმებით, მეგობრებო. Როგორც ხედავთ, არიჩვენებად მეორე Brawl Stars. არ ვიღებ და არ ვთამაშობ, მაგრამ მე დღეს მეკრება ჩემი აკაუნტის სრული განხილვა. რამდენ რანგზე ვყავს ბრაულერი და საერთოდ ყველაფერი რამდენ თასზე ვარ და შეიძლება თას ხედავთ ხო? კარგი, დავიწყებ ახლა Brawl Stars-ის ასე ვთქვათ, ჩემ აკაუნტის განხილვას და დავიწყოთ. პირველი არის პოკო, რომელიც ძალიან ადვილია მოსაგდებია და მყავს რანგზე, ან მყავს გამაქსული. ეს არის ბროკი, რომელიც ყავს 8 რანგზე და არის 1000 თასზე. ხო, ეს არის ტიკი, რომელიც არის 4000 თასზე. ხო, რავი, 10 რანგზე მყავს. ეს არის რიკო, რომელიც 11 რანგზე მყავს. და რავი, აბა. ეს არის დარელი, რომელიც 13 რანგზე მყავს. ფიქრობ 15 რანგზე აყვანას, მაგრამ დამეზარა. ეს არის ჯესი, რომელიც 5 რანგზე მყავს. ხოლო ეს არის სორჯი, რომელიც ქრომატიკი ბრაულერია და მყავს 10 რანგზე. ხო, და ეს არის შელი, რომელიც პირველივე, ასე ვთქვათ, თამაში დაიწყოს მოგცეთ. ანუ 10 რანგზე ყოს ეს ბრაულერი. ხო, სად ვიყავით? აქვა. ეხლა, ესე იგი, პენი მყავს 7 რანგზე. და რავი, აბა. შეხედეთ, სკინი არ მაქვს, ოღონდ ცუდია. ეს არის ელ პრიმო. 12 რანგზე მყავს. მეტი კაი არაფერი არ აქვს. ეს არის ნიტა, რომელიც თასზე არ ვიცი, რომელს აღარ მახსოვს, რომელ თასზეა. ეს არის ჯეკი, რომელიც 10 რანგზე მყავს. ეს არის ბო, რომელიც არის, მე მგონი 3000 თასზეა ეს და მყავს 8 რანგზე. ეს არის ჩარლი, რომელიც მყავს 13 რანგზე. ეს არის ბარელი, რომელიც 15 რანგზე მყავს, ხოლო აი ეს ჩემი სკინიც. ეს არის მაქსი, მითიკი ბრაულერი, რომელიც ყავს 20 რანგზე, გამაქსული მყავს ასევე. ხოლო ეს არის ბული, რომელიც ყავს 12 რანგზე. ეს არის დინამაიკი, რომელიც ყავს 15 რანგზე. ეს არის როზა, რომელიც 13 რანგზე, ხოლო ეს კი მიყენია. 17 რანგზე ყავს ნანი კიდე. კოლტი ყავს 20 რანგზე, ერთი სკინი მაქვს მასზე და ორი გაჯეტი. და ეს არის ედგარი, რომელიც ყავს 22 რანგზე და აქვს ერთი გაჯეტი. ეს არის სპაიკი, რომელზეც სკინი მაქვს ჩვეულებრივი და გაჯეტი მაქვს. და რა ვიცით, მოკლედ, ეხლა მე ვითამაშებ რაღაც სასწაული ბრო, მოდი სპაიკით ერთ ხელს ვითამაშებ, რომ ძალიან ცოტა ხნიანი ვიდეო არ გამოვიდეს. თუ კოლტ. მოდი სპაიკით ვითამაშოთ ერთი ხელი სოლო შოუდაუნი და იმედია ეგრევე არ წავაგებ. ორ ძალიან მოსაწყენი ვიდეო იქნება და მოდი ვითამაშობ ახლა მე სპაიკით. 1 2 3 4 power cube-ია, რომელიც ძალიან მაწყობს მე რომ მივიდე. უბრალოდ აქ არიან ბრაულერები, მაგრამ ო, ეს არ მომწონს. აქ არის უკვე დამერხა. კაი, ძალიან ცუდი მეჩი იყო ეს. წავაგე ეგრევე, იმიტომ რომ power power cube და არაცები და 6000 დამაკლდა არაფერი. მოდი ახლა ვითამაშოთ ჩვენ მაქსით. მაქსით ვითამაშოთ. ძალიან მალევე წავაგე და ძალიან ცუდია ეს. არა და რო ვიწყებ თამაში, თქვი ისა, იმედია ეგრევე არ მოკვდე და მაინდამაინც ეგრევე მოკვდე. აქ არის ერთი power cube, რომელსაც აუცილებლად დავიღებ. და აქ არის ამის სახელი, არ ვიცი. ორო! ერთი გამარტყა, ძალიან ცუდი ამართალია, მაგრამ რა ვქნათ. ხდება ხოლმე, ძმაო. ეს მე ორი power cube-ია, რომელსაც აუცილებლად დავიღებ და გამიხდება ორი power cube-ი და ამასობაში დარჩა 9, კაცი. ორი power cube მაქვს, ძალიან ცოტაა. აქეთ არის კოლტი, რომელიც არ ვიცი. მოკლედ, კოლტი კარგად მეთამაშება. ოპა, კარგად გავარტყი. ო, მანაც კარგად გამარტყა და ედგარიო, ეს აშიშია. ედგარი გიდახლოდან, გიჩორიდან, ძნელი. ო და ლოუ, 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 მოდი გავეცალოთ ამ ბრაულერს. თორემ არ ამგონია კარგად დასრულდეს ამასთან თამაში. თან არც გონია. ხო, დარჩა 4 კაცი, რაც ჩემთვის არის სასწაული, არც სასწაული, რატო კაი. კაია. ორი power cube მაქვს, ჯერჯერობით 3 კაცი დარჩა. არა, არა, ედგარ, არა, არა, ორი კაცი დარჩა და მე მომკალე. რატო უნდა მომკლა, მოდი აქ, ბიჭო. კარგით. აუ, ამას სუპერი აქვს. თუ აქ, ცუდად მაქვს საქმე.
მიდი ედგარ იმას გადაუხტე, იმას გადაუხტე არ დაგრაშო. რა power cube? ედგარ გადაუხტი. ოუ გადაუხტს. არ გადამომი, არ გადმომიხტეკთ ხო? ოპა! ოოუ. ოოუ. არ უნდა გადმოხტოს მოკლედ ედგარი. მოდი გავაგრძელოთ, ესე იგი, აგეთ არის ტარა თუ არ ვიცი მსახელი აღარ მახსოვს. კარგად მეთამაშება, ძალიან ეს ტყვია მომარტყა, უკვე მეორე ტყვია ვერ მომარტყა. ოპა, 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 ოპა. აქეთ ხარეს. არა. მოკლედ აქეთ არის ეს ბრაულერი. ოუ, რომელ ძნერუებს მიშლის. აა! სადა დამჩა. მაიცი ამ ამს უყუროთ. ვა და განანადგურა, განანადგურა. 6000 როც არ არის ძალიან ცუდი. მაგრამ მეწინარო სპაიკია. მაგრამ ამას მე აუნდა ზღაურებ. და უყან ისე 20 რანგზე წესიერად. 4000 იმე რა ცუდი თამაშია, ეგრევე მოკლედ. მაგრამ ამასთან ახლოს მისვლა რო ცუდია, ეგ ყველა მიც და წავდი მე. ნახონდის. гаджети ки мак марсисвелезе ара гония გამოიყენო гаджети ვაკაცი არე ой мешელი ара ара ხოდო თავი ლიონ გადაუხტი ой მე გაბაგა ой მე აბარა აბარა ой საინტერესოა გაიხურე მაგრამ და აქ არის ფრენკი, რომელსაც რაღაცა აა, ვაიმე, ეს არ მომწონს. ამას гаджеტი, ისა, гаджеტი კი არ სუპერი, აქ მე კი მაქ. მაქ სუპერი. ვაიმე, ხადაობ. ვაიმე, ვერა ვინას ხაურეთ, ვერა, აი რა. აუცილებლად. აუცილებლად უნდა ვინასაურო. და ვინასაურებ კიდევ რაც მოდიება. 5000? 5000 პრობლემა არ არის. Просто ის სადი, სადიყო და აი აუ აუ აუ. აუ საშინლად გამოვიყენე ეს გაჭედი. გაჭი გაჭი ჭეტი. ჭეტი ჭეტი. წავედი ხა ქეთხს არ გამარტყარა. აუ არა, არ გამოუშვა იქ. მადლობა. მოდი, მოდი, მოდი. ვაი, მერო. არა, არ გამოუშვა ჩემს. აუ. აბარა, აბარა, უნდა იცოდე. აუ, რატომ აქ ასეთი ბედი? აირო. არა, სპაიკი ვინმე სყავს? მე ცუდად მაქვს საქმე. ოო, სამ ფორ კიუბიენ სპაიკი. მე არა მაქვს სპაიკი? აუ, ამის უფრო დიდხანს ისვრის და რატო? სამ კაცზე თანახმოვარ ძმა. ოი ბიჭო, кай, რატო მიკემბერები რა? 500 ავინას ღაურეთ. ავინას ღაურეთ, კარგია ძალიან. აх, და კარგით მეგობრებო, ხა მე დაგემშვიდობებით. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო და თუ უნდა კიდევ გადავიღო ბრაუსერის ვიდეო, აუცილებლად ეს ვიდეო უნდა იყოს 12 ლაიქზე და რა ვიცი, ნახვამდის. კარგად.